მხედველობის ბევრი სხვადასხვა მიზეზი არსებობს. თვალის რა დაავადებებმა შეიძლება მხედველობის პრობლემა გამოიწვიოს? როდის არის აუცილებელი ექიმის კონსულტაცია? შესაძლებელია თუ არა ვარჯიშით მხედველობის გაუმჯობესება და როდის არის ასევე რეკომენდებული სათვალის გამოყენება? ამ შეკითხვებზე პასუხს ჩვენი სტუმარი გასცემს. ექიმი ოფთალმოქირურგი შოთა თადუმაძე შემოგვიერთდა სტუდიაში. მილამშვიდობა. გამარჯობა, მოგესალმებით. მისამებით თქვენ ტელე მაყურებელს. შოთა, რა არის თვალის მხედველობის დაქვეითების ყველაზე გავრცელებული დაავადებები? ანუ როგორც წესი, ხო, მიზეზები. ყველაზე გავრცელებული მიზეზი, სწორია, არა დაავადება, არამედ მიზეზი, ეს არის ეგრეთ წოდებული რეფრაქციული მანკი, ახლომხედველობა, შორსხედველობა, ასტიგმატიზმი და ასაკობრივად უკვე პრესბიოპია, ხა რო განმარტოთ სათითაოდ ეს ტერმინი, უბრალოდ ეს მშრალ ტერმინებად რომ არ დარჩეს. წესდაგი უფრო მარტივად გასაგებად სპეციალურად წამოვიღე თქვენთვის ესეთი პატარა მაკეტი, სადაც არის აღწერილი ესეთი სქემა. წესი და რიგით, როდესაც ჩვენ ვიყურებით ესე ვთქვათ, სხივი შემოდის თვალში წინიდან, ხდება მისი გარდატეხა ისე, რომ ფოკუსირდეს სხივები შეიკრიბოს ზუსტად თვალის უკანა ნაწილში, ბადურა გარსზე. ამ შემთხვევაში მხედველობა იქნება მკაფიო. თუ კი თვალი ანატომიურად არის გრძელი ან მოკლე, ამ შემთხვევაში სხივი ვერ ახერხებს შეკრებას ბადურაზე და ფოკუსირდება ან ბადურის წინ, ან ბადურის უკან. შესაბამისად, ამ შემთხვევაში თუ ბადურის წინ ფოკუსირდება, ხდება ამ სხივების შეკრება ჩვენ გვაქვს სახეზე ახლომხედველობა, ასეთ ადამიანები ახლომანძილზე უმეტესად ხედავენ კარგად, თუ არის დაბალი ხარისხის ახლომხედველობა და უჭირთ მხედველობა შორს. თუ კი სხივი ფოკუსირდება ბადურის უკან, პირიქით, ახლომანძილზე უჭირთ მხედველობა, შორს ხედავენ კარგად. გარდა ამისა, შესაძლოა თვალის აი ყველაზე უფრო გარეთა გამჭვირვალე გარს, რქოვანას კონდეს არასწორი, არამრგვალი ფორმა, აი არასფერული ფორმა, არამედ ეს ცოტა უხეშადო ვთქვათ, ოვალური ფორმა, რის შედეგადაც სხივები არასწორად ესე განიბნევა ბადურაზე და სახეზე გვაქვს უკვე ასტიგმატიზმი, რა დროსაც, ну, რასაც სათვალის გარეშე ან კონტაქტური ლინზის გარეშე ვერ, თქვათ, ვერ მიიღებს ამ დროს ადამიანი კაფიო მხედველობას. ასევე უკვე ასაკობრივად 40-45 წლის ფარგლებში თავს იჩენს ეგრეთ წოდებული ასაკობრივი შორტ მხედველობა. შორტს ნორმალურად ხედველი ადამიანები შორტს ხედავენ კარგად, თუმცა ახლომანძილზე საჭიროებად სათვალე. რა არის ამის მიზეზი? ამის მიზეზი არის თვალის შიგნით არსებული ბროლის, აი ამ ნაწილის წესი და რიგით. ბროლი არის პასუხისგებელი სხივის გარდატეხის ძალის შეცვლაზე, ანუ ფოკუსის ცვლილებაზე. დროთა განმავლობაში კუნთები, რომელიც უცვლის ბროლის ფორმას, აღარ მუშაობს ისე სრულყოფილად და ხდება, თქვათ, ბროლი ვეღარ ასრულებს აი ფოკუსის შეცვლის ფუნქციას, რის გამოც უკვე 40-45 წლის ასაკში ყველა ნორმალ ხედო ადამიანს ესაჭიროება საკითხავის სათვალე. და აი რაც შეეხება პროფილაქტიკას, აი არის ხოლმე საჭირო ამის გამოკლებაც პერიოდულად, მისვლა შემოწმება, თუ ხედავ ნორმალურად ხედავ და აუცილებელია, ანუ ერთხელ მაინც ხორებაში ყველა ადამიანმა გაიაროს გეგმიური შემოწმება, ისედაც ხა პედიატრო ასაკში ბავშვების შემოწმება ხდება პირველად 6 თვის ასაკში, შემდეგ უკვე სკოლამდე პერიოდში უნდა მოხდეს დადგენა მხედობის სიმახვილის და თუ საჭიროა აუცება დაინიშნოს სათვალე, რომ არ მოხდეს თვალის გაზარმაცება. არსებობს მცდარი შეხედულება, რომ სათვალემ შეიძლება გააზარმოცოს თვალი და ბევრი ადამიანი, ასაკში ვთქვათ, როგორც წესი წევენ ხოლმე, ბევრი ადამიანი ერიდება, ეს არასწორია. პირიქით, რაც უფრო თუ კი ადამიანს ჭირდება სათვალე, აუცებად უნდა იხმაროს, რომ არ ჩამოყალიბდეს ახალგაზრდა ასაკში ეგრეთ წოდებული აკომოდაციის სპაზმი, ან გადაუძაბოთ ჩვენი დიაკონტები. როგორ შეიძლება სახლში ამ ყველაფრის შემოწმება სახლის პირობებში? აი იგივე წიგნი ვთქვათ, რა მანძილზე უნდა გვეჭიროს და რა დროს უნდა მივხვდეთ, რომ ექიმს უნდა მივაკითხოთ? დიახ, თუ კი აი წიგნი უნდა სტანდარტოდ ითვლება, რომ სადღაც 35 სანტიმეზე უნდა კითხობდეთ ციგს კარგად, თუ კი კითხვის დროს ხედავთ, რომ თვალებს აი ბავშვი ამჩნევს, რომ ბავშვი თვალს ჭუტავს, ან ჩვენ თვითონ ამჩნევთ, რომ გვეძაბება თვალი, კითხვის შემდეგ ადვილად გვეღლება თვალები, გვაქვს თავბრუსხვევა, შეიძლება თავის ტკივილიც კი ხანდახან არ თუ ისე იშვიათად, ამ დროს აუცილებლად უნდა მივმართოთ ექიმს,
დაადგინდეს მიზეზი, რატომ გვიჭირს ახალმანძე მხედობა, რატომ იძებება ჩვენი თვალი ესე. ხშირად თვალის გადაღლა იწვევს ეკრანთან დიდი დროის გატარება. ამის პრევენციისთვის თუ არსებობს რამე, იგივე წვა, ჯანმრთელ თვალსაც აქვს ხოლმე, ხო? დიახ. რა თქმა უნდა, დღევანდელ დღეს გამორიცხულია ჩვენი ყოველდღიური ცხოვრება კომპიუტერთან მუშაობის გარეშე. ამას რა თქმა უნდა ჩვენ ვერ შევზღუდავთ. სტუდიური განათლებაც არ ყოფილა კარგი ჩვენ. დიახ, კი ბატონო. არსებობს რაღაც წესები, რომელიც უნდა დავიცვათ კომპიუტერთან მუშაობის დროს. პირველ რიგში ეს არის კომპიუტერის ეკრანის ოპტიმალური განათება. უნდა გავანათოთ, არ უნდა იყოს არ ძალიან განათებული, არ ძალიან ჩაბნელებული, რომ არ გაგვიჭirdეს შრიფტის გარჩევა. ჩვენ უნდა მოვირგოთ, თუ როგორია ოპტიმალური. აუცილებელია, არის რაღაც წესი, მაგალითად, ყველაზე ესეთ ბუნებრივია თეთრ ფონზე შავი შრიფტის ესე ვთქვათ, კითხვის დროს თეთრ ფონზე იყოს შავი შრიფტი, რომ მხედობა იყოს კაფეო. ასევე უნდა დავიცვათ დისტანცია ჩვენს თვალსა და ეკრანს შორის. ეს არის დაახლოებით გაშლი ხელის მანძილი. ესე ზუსტად დაახლოებით იქნება, ხო, დაახლოებით 50 სანტიმეტრი, 50 სანტიმეტრი დაახლოებით და ასევე არის ესეთი წესი, უნდა მოვარგოთ ეკრანის ზედა ნაწილი უნდა იყოს ჩვენი თვალის თვალის სიმაღლეზე. სიმაღლეზე ან ოდნავ დაბლა. ან ოდნავ დაბლა უნდა უყურებს. ეკრანის ზედა კიდე ჩვენი თვალის თქვა სიმაღლეზე ან ოდნავ დაბლა და არის კიდე ერთი ესეთი წესი 20-20-20 ეს რას ნიშნავს? ყოველ 20 წუთში ერთხელ 20 წამით უნდა გავიხედოთ 20 ფუტის, ანუ დაახლოებით 6 მეტრის მანძილზე, რომ ჩვენი თვალის კონს მივცეთ დასვენების საშუალება. არის ესეთი მარტივი ვარჯიში, შეგვიძლია მივიდეთ ფანჯარასთან და გავიხედოთ რა შეიძლება შორს. შემდგომ დაახლოებით 1 წუთის შემდეგ მზერა გადმოვიტანოთ ახალ მანძილზე, ფანჯარაზე, რაიმე წერტილზე და ისევ შორს, ამითი მივცეთ ჩვენი თვალის კონს საშუალება, რომ მოდოდეს და კი. ძალიან დიდი მადლობა სასარგებლო რჩევებისთვის. მე მალე გეწვევით, იმიტომ რომ მეც მაქვს გარკვეული პრობლემები, ასე რომ მალე გავხდებით თქვენი პაციენტი. დიდი მადლობა რომ მადლობა თქვენს მოწვევისთვის. მადლობა. წარმატებებს გისურვებთ. ჩვენ კი განვაგრძობთ დღეს გააცნოთ პირველ და ერთადერთ